მოგესალმებით, მე ვარ შოთა კინწურაშვილი, თეოლოგი და ეკლესიის ისტორიის მკვლევარი და სოციალური სამართლიანობის ცენტრთან ერთად წარმოგიდგენთ პოდკასტების სერიას ქრისტიანობა და თანამედროვე გამოწვევები. დღევანდელი პოდკასტის თემა იქნება მართლმადიდებელი ეკლესიის იერარქიული კიბის პირველ საფეხურზე მყოფი სასულიერო წოდების დიაკვნებისა და დიაკონისების მნიშვნელობა, ფუნქცია და მსახურების მიზანი ეკლესიასა და საზოგადოებაში. Машин დაუძახა 12 იესომ და უთხრა, ვისაც სურს რომ იყოს თქვენში პირველი, დაეიყოს ყველაზე უკანასკნელი და ყველას მსახური. კითხულობთ მარკოზის სახარების მეცხრე თავში. ბერძნულ დედაში მსახური გადმოცემულია სიტყვით დიაკონოს, რომელიც ქრისტიანული ეკლესიის წიაღში სასულიერო წოდების ხელდასხმულ პირველ საფეხურად არის მიჩნეული. Უშუალოდ დიაკონის, როგორც საეკლესიო თანამდებობის ფორმირებას ხვდებით საქმე მოციქულთა წიგნში, სადაც თავად მოციქულები გამოარჩევენ ქვრივების მსახურებისათვის, ანუ სოციალურ-კარიტატიული საქმიანობისათვის, შვიდ სარწმუნო სულიწმინდ და სიბრძნით აღსავსე პიროვნებებს. Ამის შემდგომ ქრისტიანული ეკლესიის 2000-წლოვან ისტორიაში დიაკონების ფუნქცია და ვალდებულებები იცვლებოდა, იზრდებოდა, ან სულაც იკვეცებოდა. ხოლო რაც შეეხება ქალ დიაკონებს, ან დიაკონისებს, ეს ტრადიცია ფაქტიურად სრულად გაქრა. დღეის გათმოსახედიდან ხელდასხმული საეკლესიო წოდების ვერცერთ საფეხურზე ქალი დიაკონების, ზოგადად ქალების ადგილი აღარ არის. მიუხედავად იმისა, რომ ქალების როლი ქრისტიანობის გავრცელებაში და საეკლესიო მსახურებაში პირველივე საუკუნიდან შეუფასებელია. დიაკონები დღეს შეიძლება ყველაზე სუსტ, როგორც სოციალურ, ისე შიდა საეკლესიო სივრცეში, იერარქიაზე დამოკიდებულ წოდებად შევაფასოთ. თუმცა დიაკონის საქმიანობა საუკუნეების განმავლობაში რამდენადაც იცვლებოდა, იმდენად შეუფასებელი იყო ქრისტიანთა ერთობისათვის. დაწყებული პირველი ქრისტიანული თემიდან, სადაც ისინი მოციქულებმა შვიდი დიაკონის სახით გამოარჩიეს, როგორც ქვრივობლების მსახურებისათვის, ასევე კარიტატიული საქმიანობის თვალსაჩინო მაგალითების გამტარნი იყვნენ. ამასთან ერთად ისინი იყვნენ მისიონერული მოგზაურობაში ქრისტეს სიტყვის საქადაგებლად. მოგვიანებით ეპისკოპოსებს ეხმარებოდნენ ადმინისტრაციულ საქმიანობაში და დღეს მათი როლი ძირითადად ლიტურგიულ მსახურებამდე იქნა დაყვანილი. აღსანიშნავია, რომ საქართველოშიც ქრისტიანობის გავრცელება განმტკიცება წმინდა ნინოს სახელს და მის დამოწაფებულ ქალებს უკავშირდება, რომელიც რიგი მკვლევარების აზრით იმ ეპოქაში დიაკონისა უნდა ყოფილიყო. საინტერესოა, რა ფუნქციებს მოიაზრებდა დიაკონისას ინსტიტუტი და რამ განაპირობა მისი ფაქტობრივი გაქრობა მართლმადიდებელ ეკლესიებში. ან რას გულისხმობდა პავლე მოციქული, როდესაც სახარების საქადაგებლად რომაელებთან მისული ხალხს წარუდგინა კენქრელთა ეკლესიის მსახური და ფებე. Რა ფუნქციებითა და ვალდებულებებით იყო ფეფე პირველ ეკლესიაში წარმოდგენილი? დიაკონები და დიაკონისები, როგორც მართლმადიდებელი ეკლესიის მსახურების მრავალმხრივი კუთხით არიან ყველაზე ნათელი მაგალითი ეკლესიის დიაკონისეული, ანუ მსახური ეკლესიის თვისებისა და ტრადიციის დამცველი. დღევანდელ პოდკასტში სწორედ დიაკონების და დიაკონისების ინსტიტუტის ტრანსფორმაციის, განვითარების სხვადასხვა ეტაპებსა და დღევანდელ მდგომარეობის შესახებ მღვდელმონოზონ ლეონიდე ებრალიძესთან ვისაუბრებთ. ჩვენი სტუმარი არის თეოლოგიის დოქტორი და ლიტურგიკის სპეციალისტი, სადოქტორო და ლიცენციატის თეოლოგიური აკადემიური ხარისხები მან სხვადასხვა დროს რომის პონტიფიკალურ უნივერსიტეტში დაიწყო. მოგესალმებით მამა ლეონიდე, დიდი მადლობა ჩვენს პოდკასტში მონაწილეობისათვის. თქვენთვის თემა ცნობილია უკვე და პირველივე კითხვით მოგმართავთ. პირველი კითხვა უშუალოდ ტერმინის განსაზღვრებით მინდა დავიწყოთ. რას მოიაზრებდა პირველ ქრისტიანულ ეკლესიაში ტერმინი დიაკონი ან დიაკონისა? სად გვხვდება და ვინ არიან პირველი დიაკონები? იყვნენ კი ისინი ხელდასხმულნი? არსებობდა კურთხევის წესი დიაკონის კურთხევის წესი პირველ ქრისტიანულ თემში? თუ უშუალოდ დიაკონის საეკლესიო ხარისხი გვიანდელი განვითარების შედეგია? მოგესალმებით შოთა, მოგესალმებით თქვენს მსმენელს, მადლობას გიხდით, რომ საშუალებას მაძლევთ ვისაუბროთ ასეთ საინტერესო საკითხზე, როგორიც დიაკონია არის, იმიტომ რომ ეს სიტყვა, ეს ტერმინი დიაკონია არის, მე ვფიქრობ, ეკლესიის იდენტობის განუყოფელი ნაწილი, მისი ყველაზე ფართო გაგებით. წმინდა წერილში დიაკონია, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, ნიშნავს მსახურებას და გამოიყენება სხვადასხვა მნიშვნელობით. ეს აუცილებლად არ მიემართება საეკლესიო ხარისხს. ეს გამოიყენება მსახურების მნიშვნელობით, რაც გულისხმობს სხვადასხვა კონტექსტში კარიტატიულ მსახურებას, სამოციქულო მსახურებას, უბრალოდ აი მეგობრულ დახმარებასაც კი. ეს რაც არის დიაკონია, მსახურება, ხშირად გამოიყენება როგორც სინონიმი იმისა, რაც არის ლიტურგია. ლიტურგიაც ნიშნავს საზოგადო მსახურებას, საზოგადოებისთვის სასარგებლო მსახურებას ძველ ბერძნულში, არა? და შემდეგ მან შეიძინა უკვე ქრისტიანობაში
შეიძინა მნიშვნელობა ღვთისმსახურებისა, მაგრამ თავდაპირველად ეს ნიშნავს აი სწორედ საზოგადოებისთვის საკმაო საქმიანობას და ხშირად წმინდა წერილში დიაკონია გამოიყენება სწორედ ამ მნიშვნელობით. ახანდახან კონტექსტუალურად დიაკონია და ლიტურგია წარმოადგენენ თანაბარ ფართ ტერმინებს. ესე იგი, ტერმინი დიაკონია ნიშნავს როგორც ღვთისმსახურებას, მაგრამ ეს მსახურება სულაც არ გულისხმობდა ყოველთვის იმ დიაკვნობა ას დიაკონია და დიაკვნობა ეს სხვადასხვა რამ არის ის სულ არ გულისხმობდა ყოველთვის იმ დიაკვნობას რომელიც შემდეგ იქცა ეკლესიის სამსაფეხუროვანი იერარქიის პირველ საფეხურად საკუთარი დიაკონია გააჩნდათ ყველას მაგალითად პავლე მოციქულის აუბრობს თავად პავლეს მიერ გაწეულ დიაკონიაზე და რა თქმა უნდა აქ არ გულისხმება ტერმინი როგორც ეკლესიის იერარქიული საფეხური თუმცა ძალიან მალევე ეკლესიის პირველი საუკუნეებშივე ეს ტერმინი იქცა სწორედ საეკლესიო ხარისხის აღნიშნულ ტერმინად. მაგალითად, საქმე მოციქულთაში, როდესაც საუბარი არის შვიდი მსახურის გამორჩევაზე, აქ მათ მიმართებით საქმე მოციქულთას ტექსტში ტერმინი დიაკვანი გამოყენებული არ არის. ეს შემდეგ ეკლესიის ტრადიციამ აღიქვა ისინი როგორც დიაკვნები და ეკლესიის ტრადიციამ დაუკავშირა მათ მსახურებას სწორედ ეს სადიაკვნო მსახურება. არის ასევე სტეფანე მათ შორის შვიდში ერთ-ერთი სტეფანე პირველ მოწამე რომელსაც ასევე დიაკვანი თავარ დიაკვანი ქვია რა და ასე შემდეგ თორე თვითონ უშუალოდ არჩევის ტექსტში ტერმინი დიაკვანი ნახსენები არ არის. მაგრამ ძალიან მალევე, როდესაც პავლე მოციქული წერს ტიმოთეს უკვე მეორე წერილს, იქ უკვე ჩვენ ხვდებით ეპისკოპოსებს და დიაკონებს. ეკლესიის სტრუქტურის პირველი ფორმების ჩამოყალიბებასთან ერთად, უკვე ტერმინმა შეიძინა მსახურების ერთი ხარისხის მნიშვნელობა. შეიძლება ითქვას, რომ აი შემდეგ პერიოდის ძეგლებში, ვიდრე ეგნატე ანტიოქიელამდე, ჩვენ ხვდებით ეპისკოპოსებს და დიაკონებს ძალიან რთული სათქმელი არის რომ ხვდებით ასევე პრესვიტერებსაც ანუ მღვდლებს მაგრამ ეპისკოპოსები და დიაკონები წარმოადგენენ ეკლესიის სამოციქულო მსახურების პირველი საუკუნეების სამოციქულო მსახურების ორ განუყოფელ ეს ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ სადაც ეპისკოპოსია ეკაუცილებლად იხსენება დიაკვანიც და სადაც დიაკვანია პირიქით ეპისკოპოსიც იხსენება ორ განუყოფელ ინსტიტუციურ საფეხურს ინსტიტუციურ სტრუქტურას. მოგვიანებით, განსაკუთრებით იმპერიის ეკლესიაში დიაკვნების როლი უფრო გამოიკვეთა. გამყარდა მისი თეოლოგიური მნიშვნელობა, საეკლესიო სამართლის ძეგლებში ხვდებით დიაკვნების კონკრეტულ ფუნქციებს, სოციალურს, ადმინისტრაციულს, ლიტურგიულსაც. შემდგომში ნელ-ნელა დიაკვნების სოციალური, სამრევლო, პასტორალური, ასევე მისიონერული მსახურება ვიწროვდება და ლიტურგიულ შესამოსელს ირგებს. რა მნიშვნელოვანი გზა გაიარა დიაკვნებისა და დიაკონისების ფუნქციების ასეთმა სახეცვლილებამ? როდის იყო დიაკვნები ესეთი მრავალმხრივი და როდის ხდება ეს გარდატეხა, თუ შეგიძლია ესე რამდენიმე ეპოქაში, ეკლესიის მნიშვნელოვან ეპოქაში, ეს არის ბიზანტიის იმპერია, შემდგომ იმპერიის დაცემა და დღევანდელი თანამედროვე სამყარო. ძალიან ვრცელი თემა არის, მთელი პოდკასტი შეიძლება ამ საკითხს მიეძღვნას, არა? ახლა რა ხდება? უკვე მეორე საუკუნის მიწურულს ეკლესიაში ყალიბდება ძალიან კაფიოდ გამიჯნული სამსაფეხუროვანი სისტემა იერარქიისა, ეპისკოპოსი, პრესვიტერები და დიაკვნები. მას უკვე ეგნატი ანტიოქიელთან დაახლოებით 150 ქრისტეს შობიდან 150 წლისთვის ამას უკვე ცხადად ვხედავთ. საინტერესო არის ის ტიპოლოგიური მინაწერები, ის ტიპოლოგიური ახსნა, რაც ამ საფეხურებს გააჩნიათ ძველ ქრისტიანულ წერლობაში. ძველ ქრისტიანულ წერლობის ძეგლები ახსნიან აი ამ ტიპოლოგიურ მნიშვნელობებს, რომ ეპისკოპოსი არის ფიგურა მამაღმერთისა, ტიპოსი მამაღმერთისა. დიაკვანი არის ტიპოსი ძეგმერთისა, რომელიც წავიდა იმისთვის, რომ იქადაგოს. გამოუცხადოს ღვთის სიტყვა ლოგოსი. ამიტომ არის, რომ ლიტურგიაში ერთ-ერთი პირველი ფუნქცია, რაც დიაკვანს ენიჭებოდა, იყო ღვთის სიტყვის წაკითხვა, სახარების წაკითხვა. და დიაკონისა არის ტიპოსი სულიწმინდისა, რომელსაც ევალება, რომ დაიცვას ეკლესია, რაღაცნაირად შეიზრუნოს ეკლესიას, ეკლესიის საჭიროებაზე იზრუნოს. როგორც ხედავთ ამ სამებისეულ ტიპოსში, სამებისეულ ტიპოლოგიაში, პრესვიტერების ადგილი არ არის ძველ ეკლესიაში და პრესვიტერებს გამოუნახავს შემდეგ ადგილს როგორც მოციქულთა ტიპოსებს.
რამდენად უცნაურიც არ უნდა იყოს აი ამ ტიპოლოგიურ ახსნაში, ესე იგი დიაკონისები და დიაკონები უფრო მაღლა დგანან, ვიდრე პრესვიტერები. შემდეგ ამაზე თანამედროვე ღვთისმეტყველებაშიც ისაუბრებ სხვადასხვა ავტორები, მათ შორის ცნობილი იოანეს ისიულასიც, რომ გაცილებით დიდი კავშირი არსებობს ეპისკოპოსსა და დიაკვანს შორის, ვიდრე პრესვიტერსა და დიაკვანს შორის. პრესვიტერი უფრო დამოუკიდებელ ერთეულად გვევლინება, მაგრამ როგორც ვთქვით, სადაც ეპისკოპოსი არის, იქ არის დიაკვანიც და სპირიქით. ახლა როდის ხდება მათი ფუნქციების უფრო ასეთი ტრანსფორმაცია, რა? ეს უკვე მიწყება აი ამ მეორე საუკუნიდან მოყოლებული, როდესაც ეკლესია იძენს ამ სტრუქტურულ ფორმებს და დროთა განმავლობაში უფრო და უფრო კაფიო ხდება ამ დიაკვნების ლიტურგიული როლიც. მაგრამ ეს არ არის ერთადერთი. ეს ლიტურგიული როლიც იმდენად მნიშვნელოვანი იყო, რომ არსებობს კანონები მე-5 საუკუნის საეკლესიო კანონები, რომლებიც ითხოვენ, რომ დიაკვნები არ ეზიარონ ეპისკოპოსებზე წინ, როდესაც დიდი ეპისკოპოსთა შეკრებებია. ან დიაკვნებმა არ აზიარონ პრესვიტერები და ეპისკოპოსები. ეს რას ნიშნავს? რომ ესე იგი არსებობდა ასეთი შემთხვევები და რა უნდა ვიგულისხმოთ? დიდი მიტროპოლიების, დიდი ეპისკოპოსების დიაკვნები იმხელა ძალაუფლებით სარგებლობდნენ, იმხელა ძალაუფლება ჰქონდათ მათ, როგორც ეპისკოპოსისგან დელეგირებულ პირებს, რომ ისინი ხშირად აი სუფრაგან ეპისკოპოსებზე წინაც კიდგებოდნენ, ანუ სამიტროპოლიტოში შემავალი ეპარქიების ეპისკოპოსებზე წინაც კიდგებოდნენ. შემდეგ დასავლეთში სხვათა შორის დიდხანს არსებობდა ეს ტიტული, არქიდიაკვნის ტიტული, რომელიც საერთოდ არ გულისხმობდა დიაკვანს, ეს გულისხმობდა ეპისკოპოსის გენერალურ წარმომადგენელს, გენერალურ ვიკარს, ასე ვთქვათ, რაც აღმოსავლეთში იყო პროტოსინგელოზი. ანუ პროტოსინგელოზი მოდის, ესე იგი, სინკელოსიდან, ანუ პელიაში თანამცხოვრები ამას ნიშნავდა ეს და შემდეგ ამან შეიძინა. ეს იყო ელემენტარული დამხმარე ეპისკოპოსისა, რომელიც მასთან ერთად ცხოვრობდა და შემდეგ კანონიკურ სამართალში ამ ტერმინმა შეიძინა ეპისკოპოსის მთავარი დელეგირებული პირის, ეპისკოპოსის მთავარი ვიკარის ნიშნულობა. და აი დასავლეთში სწორედ დიაკონმა შეითვისა ეს ტიტულმა, რა თქმა უნდა, ისინი ხშირად პრესვიტერები იყვნენ უკვე შუა საუკუნეებში, მაგრამ ეს ტიტული ჰქონდათ მთავარ დიაკვნის, რაც იმას გულისხმობდა, რომ მათ ჰქონდათ ძალიან დიდი ადმინისტრაციული ძალაუფლება, როგორც აღმოსავლეთში პროტოსინგელოს. და ეს საიდან მოდის, რომ რაზეც უკვე ვისაუბრეთ, რომ დიაკვნებს ჰქონდათ ძალიან მნიშვნელოვანი როლი ეკლესიაში. იმდენად მნიშვნელოვანი, რომ აი ეკლესიას მოუწია დარეგულირება იმისა, რომ დიაკვნები არ დადგნენ ეპისკოპოსებზე წინ. ჩვენ საუბრობთ დიაკვნებზე, მე ჩემ შესავალ სიტყვაში ასევე ვახსენე დიაკონისების ფუნქცია, მოვალეობა, როლი, რომელიც დღეს ფაქტიურად დაკარგულია აღმოსავლეთის ეკლესიაში და მათ შორის დასავლეთისაში. რას მოიაზრებდა დიაკონისების ინსტიტუტი? ასევე ჩვენ ვიცით, რომ ქართველთა გამაქრისტიანებელი იყო წმინდა ნინო და რამდენად შესაძლებელია, რომ ის ყოფილიყო აი ტექსტზე დაყრდნობით დიაკონისა? როდის ქრება დიაკონისების ინსტიტუტი და რამ განაპირობა ამ ტრადიციის გაქრობა? ვინაიდან მაგალითად მე-20 საუკუნეში ცნობილია, რომ რუსეთის ეკლესიის 1917 წლის კრებებზე ეს საკითხიც იყო წინ წამოწეული, თუ მაგალითად საქართველოს ეკლესიის მე-20 საუკუნის დასაწყისში ავტოკეფალისტების მოძრაობაში მათ შორის ქალების ნიშნულობაზე იყო ხშირად საუბარი, თუმცა იქ ნაკლებად ხდება დიაკონისების საუბარი უშუალოდ ქალის როლზე საეკლესიო ცხოვრებაში. და როდის ქრება და თუ არის შანსი დღევანდელ სამყაროში, როდესაც ჩვენ საუბრობთ ქალისა და მამაკაცის თანასწორ უფლებიანობაზე და მათ შორის ეკლესიამაც თავისი წინასწარმეტყველი ხმა გააჟღერეს, რომ კვლავ დაბრუნდეს ფუნქციებით, აღიჭუროს ქალი დიაკონისის ფუნქციებით? იცით როგორ არის? კიდევ მინდა ტერმინოლოგიით დავიწყო, იმიტომ რომ მე ვფიქრობ ტერმინოლოგია არის გასაღები ერთგვარი საკითხისა. დიაკონისებზე საუბრის ნაცვლად მე ვისურვებდი გვესაუბრა ქალ დიაკონებზე. და რატომ ახლა მე თქვენ აგიხსნით ამას? ძველ ბერძნულ ტექსტებში, რომლებიც 60 ქულო ეპოქიდან იწყება, პავლე ბოციქული ახსენებს მაგალითად ფიბეს, არა, რომელიცაც რომაელთა მიმართ მე-16 თავში თავისი მისალმებების სათავეში ახსენებს, როგორც პენქრელთა ეკლესიის დიაკონს. მე არ შემშლია ძალიან სწორედ ვიხმარე სიტყვა დიაკონი, იმიტომ რომ პავლე მოციქული სწორედ მამრობითში ახსენებს აი ამ სიტყვას. შემდეგ პერიოდში ეს ტერმინი, როცა კი ხვდება, გამოიყენება, სწორედ მამრობითში იცვლება მხოლოდ არტიკლი.
ო დიაკონოს არის ესე იგი დიაკვანი მამრობითი სქესის და ი დიაკონოს არის დიაკვანი მდედრობითი სქესის. ეს მე ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი არის ჩვენი საკითხის გასაგებად. უძველეს ეკლესიაში დიაკონისობა, როგორც ამას ზოგიერთი თანამედროვე ავტორი ცდილობს რომ წარმოაჩინოს, დიაკონისობა არ გულისხმობდა განსხვავებულ მსახურებას დიაკონობისაგან. Უკვე მეოთხე საუკუნიდან მეოთხე საუკუნის ბოლოდან მოყოლებული პარალელურად ჩნდება მეორე ფორმაც დიაკონისა, რაც არის ესე ფემინიზირებული ფორმა. ეს მარტო დიაკონისებს არ ეხებათ, მაგალითად საიმპერატორო კარის ტიტულატურაში არა, ასე იგი იმპერატორის მეუღლე იმპერატრიცა იწოდებოდა ი ვასილევს, ო ვასილევს იყო იმპერატორი და ი ვასილევს იყო მეუღლე დედოფალი და შემდეგ პერიოდში უკვე ამანაც განიცადა ფემინიზაცია და ვასილისა გახდა უკვე როგორც დიაკონისა. თუმცა ყველაზე ადრეულ არქაულ ტექსტებში ეს ტერმინი არის მხოლოდ არტიკლის სხვაობით. ახლა უკვე მეოთხე საუკუნეში მაგალითად 60 ქულო განწესებებში თქვენ ხვდებით უკვე ორმაგ გამოყენებას. აქ შემოდის როგორც ი დიაკონოს, ისევე დიაკონისა. რა თქმა უნდა, დიაკონისა როგორც ტერმინი ცუდი არ არის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ძველი ფორმა, 60 ქულო ფორმა უფრო ხასს უსვამს ამ სახურების შინაარსს, რომ როდესაც მოციქულები და მოციქულებრივი მამები საუბრობდნენ ამ ინსტიტუციაზე, ისინი გულისხმობდნენ ერთი და იგივე მსახურებას, დიაკონებისას და დიაკონისებისას. ერთი და იგივე მსახურებას რაში? რა თქმა უნდა, ეს იგულისხმება, რომ ამ მსახურებას ჰქონდა ერთი და იგივე ბუნება. შეიძლება მათ ჰქონდათ კონკრეტული ფუნქციები, მაგალითად, ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ წყაროებზე დაყრდნობით, როგორც იგივე დიდასკალია არის ან 60 ქულო განწესებები და ასე შემდეგ, რომ ესე იგი დიაკვნების ფუნქცია იყო უფრო მამრობითი სქესის ეკლესიის წევრების მსახურება, ავადმყოფებთან სიარული, ზიარების წაღება, ნათლობაში მონაწილეობა და ასე შემდეგ და დიაკონისების ფუნქცია იყო იგივე მსახურების გაწევა მდედრობითი სქესის წარმომადგენლებთან. ესე იგი, როგორც ვთქვით, გაგებით უმჯობესია ვიხმაროთ ტერმინი ქალი დიაკვანი. და ქალი დიაკვნების მყოფობა ეკლესიის ისტორიაში არის უკვე წარუშლელი და რამდენიც არ უნდა ვეცადოთ ამის წაშლას, ამას უბრალოდ ჩვენ ვერ შევძლებთ. მიუხედავთ იმისა, რომ რა თქმა უნდა არის ძალიან დიდი ოპოზიცია აი ამ ინსტიტუციის მიმართ, ეს არ გაჩენილა შუა საუკუნეებში, არ გაჩენილა დღეს, ეს ოპოზიცია იყო უკვე მეორე საუკუნეში, მეორე მესამე საუკუნეებში. ტერტულიანე არის ერთ-ერთი ქრისტიანი ავტორი, ძალიან მნიშვნელოვანი ავტორი, რომელიც ხმალა მოღებული იბრძვის, რასაც ჰქვია დიაკონისების წინააღმდეგ, ქალთა მსახურების ეკლესიაში, ქალთა მსახურების წინააღმდეგ. ზოგადად ქალის როლს ხშირად ვერ ღებულობდნენ ზოგიერთი ქრისტიანი ავტორები. ერთი ფრაგმენტი მახსენდება პაპირუსის ჩესტერბიტის კოლექციიდან, სადაც კორინთელთა მიმართ პირველი ეპისტოლის ფრაგმენტი არის და აკვილაზე და პრისკილაზე რომ არის საუბარი, არა? ესე იგი, ესე წერია: აკვილას კე პრისკას. ან უნდა ეწეროს აკვილა და პრისკა, იმიტომ რომ პრისკა არის მდედრობითი სქესის სახელი და ეს მდედრობითი სქესის სახელი მამრობითად არის გადაკეთებული პრისკას. ესე იგი, რაღაცა არსებობდა გარკვეული სტერეოტიპული მიდგომაც პირველივე საუკუნეებში, ეს არის მეორე საუკუნის ფრაგმენტი პაპირუსის, წარმოიდგინეთ. ერთი ცნობილი ქრისტიანი მწერალი და ძალიან მნიშვნელოვანი ავტორი ქრისტიანული ანტიკურობის მკვლევარი ჟან დანიელო მიიჩნევს, რომ ეს ოპოზიცია დიაკონისების მიმართ საერთოდაც არისო უმიზესო ხშირად. როგორც ჩვევიათ, როგორც დიაკონების შემთხვევაში, რომლებიც ჩანს, რომ ეპისკოპოსებზე წინაც კითხებოდნენ, ჩანს, რომ ქალებიც საკმაოდ დიდ ძალაუფლებას ღებულობდნენ ეკლესიაში, იმ ძალაუფლებას, რომელიც მათ არ ეკუთვნოდათ და როგორც ოპოზიცია ამ, როგორც რეაქცია ამ უზურპაციაზე, ერთგვარი ძალაუფლების უზურპაციაზე, იქმნებოდა მეორე უკიდურესობა, რომ აი ქალები საერთოდ გარეთდგანა საეკლესიო მსახურებიდან. წმინდა ნინო ახსენეთ და აუცილებლად უნდა შევეხოთ ამ საკითხსაც. წმინდა ნინოს ცხოვრებაში ძალიან საინტერესო პასაჟები არსებობს, რომლებიც მიგვანიშნებს წმინდა ნინოს მსახურების რაობაზე. წმინდა ნინო არის მოციქულთა სწორი,
ძალიან მნიშვნელოვანი არის ქალის როლი აი ამ 60 ქულო მსახურებაში. სხვათა შორის ხშირად ამბობენ ხოლმე დიაკონისების ინსტიტუტის წინააღმდეგ, რომ იესო ქრისტეს არ ყოლია ქალი მოციქული და ამიტომ სულ კაცები უნდა იყვნენ მთელ საეკლესიო იერარქიაში ჩაბმული, მაგრამ არც ეს შეესაბამება სიმართლეს, იმიტომ რომ რომაელთა მიმართ ეპისტოლის მე-16 თავში ნახსენები არის ასევე მოციქული იუნია. Მოციქული იუნია, რომელიც დაახლოებით მე-19 საუკუნიდან მოყოლებული ქრისტიანულ წერილობაში ამანაც განიცადა მასკილიზაცია და აღიქმებოდა კაც მოციქულად, მაგრამ მანამდე, როგორც წმინდა წერილის ტექსტებში, რომელშიც მდედრობითი სქესის ფორმები გამოიყენება, ასევე პატრისტიკულ ნაწერებშიც იმაში, რომ მოციქული იუნია იყო ქალი, ეჭვი არავის შეუტანია და დაახლოებით მე-19 საუკუნიდან იწყება მისი აღქმა როგორც კაცისა. ხო და ესე იგი წმინდა ნინოც ეკლესიის ტრადიციის საზღვრებში ჯდება აბსოლუტურად, რომ წმინდა ნინო როდესაც ახორციელებს თავის 60 მსახურებას, ის აკეთებს იმ რაღაცას, რაც ეკლესიის ტრადიციისთვის ძალიან ნაცნობი და მისაღებია. თავად წმინდა ნინოს ცხოვრებაში არის ესეთი პასაჟი, სანამ ის დაიწყებს თავის მისიონერულ მოგზაურობას, ის მიდის იერუსალიმის პატრიარქთან, რომელიც ანაქრონიულად იუვენალი არის წმინდა ნინოს ცხოვრების რედაქციებში და სწავლობს მას კურთხევას და იერუსალიმის პატრიარქი აკურთხებს მას, მაგრამ ეს კურთხევა არის აბსოლუტურად ლიტურგიული ხასიათის. ასე იგი, როგორც ტექსტი ამბობს, ხოლო მე მიწოდა წმინდა მამამან ჩემმან პატრიარქმან, ძმამან დედისა ჩემისამან და დამადგინა აღსავალსა საკურთხევლისასა, დამასხნა წმიდანი ხელნი მისნი მხართაზე და ჩემთა და სული თქვნაც ად მიმართ და თქვა: უფალო ღმერთო, ჩემო ღმერთო მამათა და საუკუნეთაო, ხელთა შენთა შეფბედრე ბობოს ამას შვილსა დისა ჩემისასა და წარვავლინებ ქადაგებად ჩვენისა ღვთაებისა. Და რაითა ახაროს აღდგომა ის შენი, სადაცა შენ სათნო იყოს რბა იმისი, ეგ მე ქრისტე ამას გზა მოგზაურ, მოძღვარ ენა მეცნიერ, ვითარცა იგი წინათა მათ მოშიშთა სახელისა შენისათა. ნახეთ, ეს არის ესე იგი მთელი ლიტურგიული სცენა. წმინდა ნინოს აყენებენ საკურთხევლის წინ, პატრიარქი მას ასხავს ხელს და წარმოსთქვავს ლოცვას. ანუ აბსოლუტურად ყველა ელემენტი არის იმისა, რაც ადრეულ ეკლესიაში გულისხმობდა ხელდასხმას, საეკლესიო ხელდასხმას. და კიდევ ერთი საინტერესო დეტალი, შემდეგ ეს ცხოვრებაში, როგორც კი წმინდა ნინო ამ ხელდასხმიდან სახლში ბრუნდება იმისთვის, რომ დაიწყოს თავისი 60 ქულო მოგზაურობა, ესე იგი სომეხი დიდებული ქალის რიფსიმეს სახლეულს ნათლავს, ანუ რიფსიმეს და რამდენიმე 50 ქალწული არის თუ არ ვცდები ტექსტში ნახსენები, ნათლავს წმინდა ნინო. ზუსტად შეესაბამება იმ მონაცემებს, მე-4-5 საუკუნის მონაცემებს, რაც ძალი დიაკონების მსახურებას მიესადაგება, რომ ისინი მონაწილეობდნენ ქალთა ნათლობაში. ამდენად მე ვფიქრობ, რომ წმინდა ნინო იყო სწორედ წარმომადგენელი დიაკონისების ინსტიტუტისა. შესანიშნავად მიმოიხილეთ ზოგადად ქალი დიაკვნების ინსტიტუტი, მათი ფუნქცია, მოვალეობები და საინტერესოა, როდის იწყებს გაქრობას. თქვენ საუბრობდი ოპოზიციაზე, ქალთა მსახურების წინააღმდეგ ეკლესიაში ქალების როლის გაძლიერებაზე. როდის აღარ ხვდებით, აი როდის ხდება ის, რომ აღმოსავლეთის ეკლესიაზე მინდა ხაზი გაუსვათ მართლმადიდებელ ეკლესიებში, როდის იწყება ამ ფუნქციების შესუსტება და ასე რომ ვთქვათ, შემდგომში უკვე სრული გაქროვა, ხო? და დღეს თუ არის მაგალითები, რამდენიც ვიცი, ალექსანდრიაში რაღაცა ცდელობები იყო ქალი დიაკვნების, მაგრამ რა როლით დაბრუნდნენ ისინი, ეს იქნება საინტერესო. კეთილი. ესე იგი, გაქრობას იწყებს უკვე რუა საუკუნეების მიწურულიდან, ნელ-ნელა ხდება ეს, თუმცა ჩვენ ლიტურგიულ წყაროებში ხვდებით მუდმივად დიაკონისების კურთხევის ლოცვებს, იგივე ცნობილი ბარბერინის ევკოლოგიონი რომ ავიღოთ, რომელიც მე-8 საუკუნის ძეგლი არის, ბიზანტიური ლიტურგიული ძეგლი არის ბარბერინის ევკოლოგიონი. შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანი წყარო არის ეს ქართული არქიერატიკონი, რომელიც მე-9 საუკუნის ძეგლი არის, სადაც შემორჩენილი არის დიაკონისებად ხელდასხმის ძველი ლოცვები, რომლებიც სავარაუდოდ იერუსალიმის ეკლესიის ტრადიციიდან მომდინარეობს და ხდება ესე იგი ლიტურგიურ ძეგლებში დიაკონისები ნამდვილად ხდება, მაგრამ აქ შემოდის ერთი პატარა დეტალი. დიაკონისების ინსტიტუტი განიცდის მონასტერიზაციას.
ai ჩვენ რომ გადავშალოთ ეს დასავლეთშიც იგივე ხდება. დასავლეთშიც აბატესებად დიაკონისები ნელ-ნელა გარდაიქმნებიან აბატესებად. აღმოსავლეთშიც იგივე ხდება. ჩვენ რომ გადავშალოთ სულხან საბა ორბელიანის სიტყვის კონა და ნახოთ ლემა დედათ დიაკვანი, ესეთ განმარტებას ნახოთ, რომ დედათ დიაკვანი უფროსი არს მონაზონთა. Anu განიცდის მონასტერიზაციას და ეს მონასტერიზაცია ნელ-ნელა ხლაპავს ამ დიაკონისობას როგორც საეკლესიო იერარქიის საფეხურს. Ასე ვთქვათ, მონოზნობა ყოველთვის იყო ეკლესიის ქარიზმატული მსახურების ნაწილი. Და დიაკონობა იყო ეკლესიის ინსტიტუციური მსახურების ნაწილი. ქარიზმატული ნაწილი ნელ-ნელა ხლაპავს ამ ინსტიტუციურ ელემენტს და მთლიანად ქრება შემდეგ. Ai nahsenet Moscovis eclesiis creba, magra Moscovis eclesiis creba, unde auțilul la Duda Vahsenut, îți mi-a dat nectarios eginel, e saris, smart mai de velic mi-a dat, mi-a strâng pe veci sau cune, i se romelic, salien, didi, patius, semit, sarge plus, logurț, îți mi-a dat Nicolozi, pomagal, tat, didi, don talare, sau cune, zgano, lubași, ola eclesia și patil de vuli, da, salien. Dar ca se vuli, aseti, mișnolobis figura aris, წმინდა ნექტარიოს ეგინელთან. ნექტარიოს ეგინელმა ავის დედათა მონასტერში დაასხა დიაკონისებს ხელი. Და ფოტოც კი არის შემორჩენილი ეს დიაკონისა როგორ დგას შემოსილი და დიაკონეს ამოსით. Ეს ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი, ეგივე ბარბერინის ეკოლოგიონი ვახსენეთ და ბარბერინის ეკოლოგიონში ხელდასხმა არ ხდება რაღაცა ესეთ აბსტრაქტულ გარემოში. ხელდასხმა ხდება ლიტურგიისას. Საკურთხეველში ტრაპეზის წინ უკვე იცნობს ტიქარს, უკეთდება ოლარი ზუსტად ისე როგორც დიაკვანს და შემდეგ წირვის დასასრულს ეპისკოპოსი გადასცემს ბარძიმს, ეს ბარძიმს დადგავს ტრაპეზზე დიაკონისა და ასე შემდეგ. ეს არ არის რაღაცა დამატებითი საფეხური ეკლესიის იერარქიისა, როგორც სტიქაროსნები არიან, მნათები და ასე შემდეგ. მას აქვს ძალიან კონკრეტული, ამ ხელდასხმას აქვს ძალიან კონკრეტული ხასიათი, ისეთი როგორიც არის საეკლესიო იერარქიის სხვა საფეხურებზეც. ასე რომ აი ნექტარიოს ეგინებმა ზუსტად ასე დაასხა ხელი ამ დიაკონებს. ფოტოები ამაზე მეტყოლებენ, რომ სქალი დიაკონები არიან შემოსილებისა დიაკონოს ამოსით. ძირითადი ფუნქცია მათი იყო ზიარების გაცემა. Იმ შემთხვევაში თუ შორეულ მონასტერში მღვდელი ვერ მიდიოდა, მათ უკვე პირველ შეწირული ძღვენიდან ანუ შენახული წმინდა ნაწილებიდან უნდა გაეცათ ზიარება მონაზვნებზე. შემდეგ პერიოდში უკვე როგორც ვთქვით, იყო ძალიან დიდი მოძრაობა რუსეთში. რუსეთში არსებულ მოძრაობას უნდა ითქვას ეს ხაზგასმით, რომ არ ქონდა იმდენად ლიტურგიული მნიშვნელობა, რამდენადაც არიტატიული მნიშვნელობა, ეს აბსოლუტურად მოიცავდა არიტატიულ სოციალურ მსახურებას. ძალიან დიდი ფიგურები არიან წმინდანები, რომლებმაც აი ამ მოძრაობაში, ქალთა მოძრაობაში მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს. თუ არ ვცდები, იერუსალიმში დღემდე არსებობს ერთ-ერთი სავანე, რომელიც სადაი ამ ქალების დაარსებული არის და დღემდე აგრძელებენ თავიანთ კარიტატიულ და სოციალურ მოღვაწეობას. რაღაცა ვიტყვი, მაგრამ შეიძლება გაგიკვირდეთ, მაგრამ ფაქტი არის, რომ სანამ ალექსანდრის პატრიარქი დაასხავდა ხელს დიაკონისას, მანამდე საქართველოში, ეს არის 2000-იანი წლები ალბათ, მანამდე საქართველოში ეს ჟურნალში, ალავერდის ეპარქიის საეპარქიო ჟურნალში მაქვს ამოკითხული, რაღაც გადმოცემით არ ვიცი, ანუ დოკუმენტირებული ფაქტი არის, რომ ან ალავერდელმა მიტროპოლიტმა შუამთის დედათა მონასტერში ერთ-ერთ მონაზონს თუ ორ მონაზონს უბრალოდ აღარ მახსოვს, დიაკონისად დაასხა ხელი. ეს არის ალბათ 10-15 წლის წინანდელი ამბავი. და შემდეგ უკვე აი ბოლო პერიოდში დაახლოებით 5 წლის წინ ალექსანდრის საპატრიარქომ გადაწყვიტა, რომ დიაკონისების ინსტიტუტი გაეცოცხლებინა და გამოირჩია ქალბატონები და დაასხა ხელი. თუმცა უნდა ითქვას, რომ როგორც აი ალავერდის ეპარქიის შემთხვევაში და ალექსანდრიის საპატრიარქოს შემთხვევაშიც, აქ ჩვენ სახეზე გვაქვს რედუქცია ამ მსახურებისა. Იმიტომ რომ ვნახავთ ფოტოებს, რომელიც ალექსანდრიის პატრიარქმა საპატრიარქომ გამოაქვეყნა ხელდასხმისა, ეს ხელდასხმა არ ხდება საკურთხეველში, არ ხდება ამ ქალბატონების შემოსვლა, როგორც ამას ლიტურგიული ტექსტები ითხოვენ. და მათი ექსკლუზიური ფუნქცია არის სოციალური და კარიტატიული მსახურება. ისევე როგორც შემდეგ გავიკითხე და ალავერდის ეპარქიაში არსებული დიაკონისების ფუნქცია არის მხოლოდ მღვდლის დახმარება წირვის დროს, რომ საკურთხეველში შევიდნენ მღვდელს საცეცხლური მიაწოდებ და ასე შემდეგ.
Anu, ჩვენ გვაქვს ფაქტობრივად უწყვეტად ეკლესიის ისტორიაში ქალი დიაკონების ყოფობა, მაგრამ ასევე გვაქვს სერიოზული დისკუსია აი ამ ყოფობის საკრამენტული ბუნების შესახებ. Ეკლესიას ჯერ კიდევ არ აქვს ძალიან კაფიო პასუხი გაცემული იმაზე, რომ ეს არის რაღაცა მეოთხე საფეხური, რომელიც იმ სამი საფეხურის მიღმა დგას, რომელიც არის ეპისკოპოსობა, პრესვიტერობა და დიაკვნობა, თუ ეს არის აი ამ მესამე საფეხურის საერთო საზიარო მამრობითი და მდედრობითი სქესის მსახურებები. მე ვფიქრობ ამაზე კიდევ დიდი დისკუსია იქნება ეკლესიაში და ამ საკითხებზე აუცილებლად გაგრძელდება მსჯელობა და ეკლესია ალბათ გასცემს პასუხს და იმედია დადებით. Madlova Maleonide ძალიან საინტერესოდ მიმოიხილეთ ქალი დიაკვნების ინსტიტუტის ეპოქასთან ერთად ცვლილებები, მათი ფუნქცია მოვალეობების შეკვეცა დროთა განმავლობაში და შემდგომ უკვე გაქრობაც ფაქტიურად რაღაც ფორმით დღევანდელობაში დაბრუნება. Თქვენ ახსენეთ ალექსანდრიის საპატრიარქო, ამავდროულად ახსენეთ ალავერდის ეპარქიაში არსებული გამოცდილებაც, რომელიც არ არის საყოველთაო დღესდღეობით, ჩვენ ვიცით. აღნიშნვის ღირსი არის და შემდგომში თავისთავად კვლევის საჭიროებას მოითხოვს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენის შემდგომ დაწყებული დიაკვნების მოძრაობა. ეს იყო მეოცე საუკუნის დასაწყისში, რომელსაც მთავარდიაკონი ტიმოთე ბაკურაძე ხელმძღვანელობდა. ბაკურაძე იყო ასევე პერიფერიებში თავის დროზე კირიონ ეპისკოპოსის პატრიარქობის მხარდამჭერი, თუმცა ამავდროულად აქტიური მებრძოლი დიაკვნებისა და მედავითნეების სოციალური თუ შუში და საეკლესიო უფლებებისათვის. მთავარდიაკონი ბაკურაძე ასევე არის ტრაგიკული პიროვნება, ის მესამე საეკლესიო კრებამდე გარდაიცვალა, მოკლეს, ამის შესახებ ძალიან კარგად აღწერს დეკანოზ ნიკიტა თალაკვაძე და მინდა რომ მოთხოვნები რაც იმ პერიოდში დიაკვნების მოძრაობის აი წარმომადგენლებს ჰქონდათ, ერთ-ერთი საპროტესტო წერილი წავიკითხო და ამით დავასრულოთ ჩვენი გადაცემა დიაკონებსა და დიაკონისების შესახებ. ჩვენ დიაკონების და მედავითნეების წარმომადგენლები უკმაყოფილებას ვაცხადებთ დროებითი მართველობის მოქმედებაზე იმის შესახებ, რომ ეს მართველობა ანგარიშს არ უწევს დიაკონების და მედავითნეების წარმომადგენლების კანონიერ განცხადებას. ეს შეეხება სრულიად საქართველოს კათალიკოზის მართველობის დროებითი განყოფილების ინსტრუქციის მესამე მუხლს, სადაც მღვდლების წევრები მეტ რიცხვს შეადგენენ და დიაკონების და მედავითნეების უმცირესობას. ჩვენ ეს უკანონობა შევნიშნეთ ამ მუხლის გარჩევის დროს, რომ ასეთი რიცხვით არათანასწორობა აწინდელს დროს არ შეესაბამება. მაგრამ ასეც ჩვენ სრულიად კანონიერ შენიშვნას არამც თუ ჯეროვანი ყურადღება არ მიაქციეთ, არამედ ზოგიერთი წევრების ჟინიანობის გამო უფლებაც კი არ მოგვეცა წესიერად განგვემართა ეს საკითხი. ამისთვის ჩვენ მოვითხოვთ ეს მუხლი გადაისინჯოს და წევრების რაოდენობა გათანასწორდეს. აგრეთვე მოვითხოვთ ამგვარ საკითხებში შემდეგში სიმპათიურად და სიფრთხილით მოპყრობას და მორიდებას ყოველივე უსიამოვნობას მღვდლებსა და დიაკო მედავითნეებს შორის, რასაც ადგილი ჰქონდა აქამდის ძველ დამყაყებულს და დაგმობილს რეჟიმში. დიაკონი ტიმოთე ბაკურაძე, მედავითნე გაბრიელ ყუბანეიშვილი, 1917 წელი 12 აპრილი. ფაქტიურად ამ წერილით დიაკვნები და მედავითნეები ითხოვდნენ ღირსეულ მოპყრობას, დაფასებას, მასზე მაღლამდგომი, იერარქიულად მაღლამდგომი მღვდლებისა და ეპისკოპოსებისაგან, თანაბარ ჩართულობას საეკლესიო მართლობაში და სოციალურ-ეკონომიკულ სიმყარეს, რომელიც დღემდე კვლავაც იერარქიის კეთილნებასა და სურვილებზეა ჩამოკიდებული. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ მამა ლეონიდე და ასევე დაგემშვიდობით და შევხვდებით შემდგომ ეპიზოდში ჩვენი პოდკასტების სერიის ქრისტიანობა და თანამედროვე გამოწვევით.